ვინუნდა აირჩიონ ახალციხელებმა და რა მნიშვნელობა აქვს ამ არჩევნებს ადგილობრივი მოსახლეობისთვის. სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეები გამოკითხა. თვითმმართველობის არჩევნებია, მე მგონი, ანუ რაიონებად დაყოფაზეა. და არ ვიცი, რა შეცვლის ალბათ იმას, რომ ჩვენი ბიუჯეტის და ჩვენი შემოსავლების განკარგვა თვითონ შეიძლება ახალციხეს. არჩევნები, ვიცი, რომ მოდის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ის უნდა აღირჩიოთ ადგილობრივი მთავრობა. და ბევრი ინფორმაცია ნამდვილად არ ვიცი რამოჩი. არის ახალი კანონს არ გავცნობილ ვარ და არ ვიცი, ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. არ ვიცი, ახალი კანონი მიიღო პარლამენტმა, მაგრამ მე არ ვიცი ამის შესახებ. არა ვარ ინფორმირებული. თვითმმართველი ქალაქებში ირჩევენ ხალხი საქართველოს თავმჯდომარეს, მერობის კანდიდატებს. რომ არ იქნება ცენტრალურ მთავრობაზე დამოკიდებული რეგიონის ბედიღვალი, ხალხი თვითონ გადაწყვეტს ყველაფერს და ადგილობრივი ეს არჩეული მერი ხალხის ნებასუბილზე ყველაფერს გააკეთებს, მე მგონი ასე. საიმედო არაფერი. ცვლილებას მე ვერაფერს ვერ ვგრძნობ ვერანაირად. მანამდე წყავდათ, მე ყავდა უფრო სწორედ მერი, მაგრამ რა ვიცი, მე ვერაფერს ვერ ვგრძნობდი ვერანაირად. საერთოდ. ერთკაც მოეთხოვა ყველაფერი პასუხი თვითონ სწორად მერი რო იქნება. აღარ გაიქნება გადაბარება, გადმობარება, კანგებელი ისა ეს. მერი უნდა იყოს ქალაქის თავი და უნდა ეკითხებოდეს ყველაფერი მაგას და უნდა იყოს ყველაფერი კი რა ვიცი, მე მგონი უნდა გაამართლოს.